Tvanu Kurat Analitikas, me am gadatsemis avtori Elene Kvanchilashvili var. Sainvestitsio Holding Sakartvelos Kapitalis Menedžmentshi tsvlilebebia kompaniis mier gavtselebuli informatsiit 2023 წლიდან Irakli Gilauri aghmasulebeli direktoris tanamdebobas datovebs, tumtsa is darcheba direktorta sabchos tamjdomaris pozitsiaze. Sakartvelos Kapitalis CEO-s tanamdebobas Nikolas Gamkrelidze daigavebs, romelsats amjamat kompaniis generaluri direktoris moadginis pozitsia uchiravs. Irakli Gilauris ganzkhadebit გადაწყვეტილება მან დამოუკიდებლად მიიღო და ის კომპანიის ინტერესებს ემსახურება, რაც დირექტორისა და თავმჯდომარის როლების გამიჯვნასთანაა დაკავშირებული. ლონდონის საფონდო ბირჟაზე 9 მაისს ინვესტორებისთვის განთავსებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ საქართველოს კაპიტალს 2022 წლიდან მოყოლებული განახლებული სტრატეგია ექნება. საქართველოს კაპიტალი აქცენტს გააკეთებს ნაკლებად კაპიტალტევად ინვესტიციებზე, განაახლებს კაპიტალის მენეჯმენტის ჩარჩოს და საკუთარ სტრატეგიას დააფუძნებს ეგრეთ წოდებულ ESG standardeps. Sakartvelos Kapitali apirebs meta daitvisos regionuli zrdis shesadzleblobebits, rogorc es mokhda magalitad retail pharma sektoris msgavsat somkhetis shemtkhovashi. Nika Gamkrelidze adges shem stumari, mogesalmebit Nika. Kilotsavt. Da akve saertot ratom dadga dgis tsesrikshi, ratom saidan movida es gadatsqvetileba da ras gulisxmobs ais ganmarteba rom ise vtkva direktoris da tamjdomaris როლები უნდა გაიმიჯნოს. როდესაც თქვენ თუ გახსოვთ 2018 წელს საქართველოს კაპიტალი საიდან შეიქმნა, ხო? საქართველოს კაპიტალი შეიქმნა საქართველოს ბიჯო ჯგუფის, საქართველოს ბანკის ჯგუფის გაყოფის შედეგად, როდესაც 2018 წელს საინვესტიციო მიმართულება და სუფთა საბანკო მიმართულება გაიყო ორად და ეხლა არის ორი კომპანია ლონდონის ბირჟაზე, ეს არის BGO, საქართველოს ბანკის ჰოლდინგი და საქართველოს კაპიტალი, სადაც ასევე საინვესტიციო პორტფელი არის. როდესაც გაყოფა მოხდა, მაშინ უპრიანი იყო, რომ ეგრე ჩაითვალა საჭირო სამთავრობო საბჭოს მიერ, რომ სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარის და გენერალური დირექტორის პოზიცია ყოფილიყო ერთიანი გაერთიანებული პოზიცია, იმიტომ რომ მაინც ახალი კომპანია იქნებოდა, მას სჭირდებოდა სწრაფი ინსტიტუციური განვითარება და ეს საჭიროება იდგა. Ну, ახლა 4 წელი გავიდა უკვე და ახლა რო გადავხედეთ ამ ყველაფერს, დავინახეთ, რომ შეიძლება ამ პოზიციების გაყოფით, სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარის და გენერალური დირექტორის პოზიციების გაყოფით, ანუ აღმასრულებელი და არააღმასრულებელი რგოლის უკეთესად გამიჯვნით, უფრო ძლიერი ინსტიტუტი მივიღოთ. Და უფრო უკეთესი ბალანსი შევქმნათ და სწორედ ეს იყო ასე ვთქვათ მოტივატორი, ძირითადი მოტივატორი ამ გადაწყვეტილების, რომელიც მომავალ წლიდან შევა ძალაში. Კი ბატონო, სტრატეგიის განახლებაზეც იყო ნაწილობრივ საუბარი აი განცხადებაში, რაც მე წავიკითხე თქვენს განცხადებაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე. შეეხება თუ არა, ვთქვათ, ეს განახლება აი მთავარ მიდგომას, რაც ვთქვათ, საქართველოს კაპიტალს გამოარჩევს, ხო? Ანუ ამ ბაზარზე რომ ის ვთქვათ, განავითარებს რაღაც კომპანიებს და შემდგომ გამოდის აქედან, ამის მაგალითი არის მაგალითად GVP, აკვალიას მოზიდვა საკმაოდ რთულ დროს, იმ დროს, როდესაც ინვესტიციებიც სჭირდებოდა ქვეყანას და პრეცედენტიც სჭირდებოდა, რომ თქვათ, ასეთი მოთამაშე ბაზარზე გამოჩნდა. Არა, ეს არის ესე ვთქვი, ჩვენთვის ინსტიტუციონალიზაცია, ანუ სექტორში ინვესტირება, მისი ზრდა, ინსტიტუციონალიზაცია და შემდგომში მონეტიზაცია არის ასე ვთქვათ ჩვენი DNA-ის ნაწილი და ეს არ იცვლება. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ, რაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძირითად ღირებულებას, რასაც ვქმნით ამ ქვეყნისთვის, და ამიტომ ეს უცვლელი რჩება. Უბრალოდ იქ სტრატეგიაში მოხდა ძირთა ტაქტიკური, ასე ვთქვათ, ცვლილებები. Ამაზე მოგვიანებით მექნება კითხვები. თუმცა, რადგან აქვალია ვახსენეთ, ცოტა სამზარეულოში რომ შეგვახედოთ, თუ არის შესაძლებელი, როგორ დააინტერესეთ, როგორ შემოიყვანეთ ამ ბაზარზე, რა პროცესი არის ეს? Საკმარტული პროცესი იყო. Ძირთა დირაკლის მიყავდა ეს პროცესი მათთან და რთული იყო, იმიტომ რომ ეს არის სოფლიოში მეოთხე, ასე ვთქვათ, utility კომპანიას, რასაც ეძახიან სიდიდით, და ესეთი კომპანია რო დააინტერესო პატარა ქვეყნით, საქართველოსი, ძალიან რთულია და ძალიან ესეთ გძელვად, საკმაოდ გძელ წელიწადზე მეტ ხანს გაგძელდა ეს პროცესი, ანუ მოლაპარაკების პროცესი. საინვესტიციო ბანკიც იყო ჩართული, ისინიც გვეხმარებოდნენ, მაგრამ ძირითადად აქეთ მხრიდან მიდიოდა პროცესი და ამ მიხარია, რომ ამ ხარისხის ინვესტორმა გადაწყვიტა ჩვენ ქვეყანაში ინვესტირება. ახლა ეს მარტო ის არ არის, რომ ამ ხარისხის ინვესტორი ამ ფულს დებს ქვეყანაში, საკმაოდ დიდს თან, ხო? ახლა 225 მილიონ დოლარის ღირებულების აქტივი
შეიძინეს, ხო? ეს არის ასე ვთქვათ მწვანე, ასე ვთქვათ მწვანე შუქი ბევრი სხვა ინვესტორისთვისაც, მაგ კალიბრის სხვა ინვესტორისთვისაც, იმიტომ რომ ამათ საქართველოს ჩადებდნენ საკმაოდ ესეთი მძლავრი ეგრეთ წოდებული due diligence პროცესი გააკეთეს ქვეყანაზე, სანამ კომპანიამდე მოვიდოდნენ, ხო? და საბედნიეროდ ჩვენ ქვეყანამ ეს გაიარა. Aba minda rom upro partodats kitkhot a MFDI-s mozidvis natsilshi, imtom rom praktikulad, vtkvat sakartvelostvis es ikneba gadamtsqoti mnishnalobis mitumetes ai am rtul periods rom vuqurebt daqebuli pandemiit, gagrdzelebuli am sashineli omit Ukrainashi, Rusetis omit da realurad qvelaze didi resursi, ritats shedarebit tsrapa da institutsiura cheudzlia rom kveqanas ganmtardes, aris soret muizidos rat sheizleba meti FDI ქვეყანაში შეიძლება თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა უკვე როგორც ასე ვთქვათ ჰოლდინგის გადმოსახედიდან რომელი სექტორები შეიძლება იყოს უფრო საინტერესო აი ამ ინვესტიციებისთვის და თქვენი ჰოლდინგის როლს როგორ ხედავთ მთლიანად ამ პროცესში? ბევრი არ არის ცოტა სექტორი რომელიც შეიძლება საერთაშორისო ინვესტორისთვის საინტერესო იყოს. ეს იქნება პირველ რიგში მაგალითად ვიტყოდი ენერგეტიკა და ამაზე ბევრია ხო საუბარი. იგივე ჯანდაცვა, იგივე განათლება, ბევრი სექტორია, რომელიც შეიძლება საერთაშორისო ინვესტორისთვის საინტერესო იყოს. უბრალოდ ჩვენ როგორც ქვეყანა უნდა ვიყოთ მზად ამ ყველაფრისთვის, უნდა ვიყოთ უფრო აქტიურ მარკეტინგში ჩვენი ქვეყნის შესაძლებლობის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძებ, მე ჯერ მითქვია, ჩვენ ამ დროს FDI რომ მოიზიდო პატარა ქვეყანამ ყველაზე მეტი კათოლიკე უნდა იყო, იმიტომ რომ პატარა ქვეყანა ხარ და მეტად ხუთოსნობა გმართებს ვიდრე დაუშვათ დიდ ქვეყანას, სადაც ბუნებრივად იქ მიდიან, სადაც მასშტაბის ეკონომია უფრო დიდი არის და ასე შემდეგ. იმათ შეიძლება ასე ვთქვათ რაღაცაზე თვალი დაუხუჭონ, როდესაც დაუშვათ არ ვიცი ინვესტირებას აკეთებენ, არ ვიცი ინდონეზიაში, ან ვიეტნამში, ან თურქეთში თუნდაც, ხო, ჩვენს მეზობელში, იმიტომ რომ იქ ცხოვრობს ასე ვთქვათ ბაზარია დიდი და ამას ამ რისკს აიღებენ. და ჩვენთან ახლა 3 მილიონი, ხო, 3 მილიონი არის, როცა ხარ მოსახლეობით ისედაც პატარა ხარ და იმათთვის რომ მატერიალური იყო მართლა მაგარი უნდა იყო. და ამიტომ როგორც ქვეყანა ბევრი გვაქვს სამუშაო, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ძანეთ, რომ FDI არის ჩვენი ასე ვთქვათ საგადამხდელო ბალანსის დაბალანსების ერთ-ერთი ძირითადი წყარო. მინდა ანგარიშის დეფიციტის დაბალანსების ერთ-ერთი ძირითადი წყაროა, ხო, ჩვენთვის. და ამიტომ უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ და რაც გასაკეთებელია ქვეყანაში სწრაფად უნდა გავაკეთოთ. კი, და ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ კონკურენციაც ისეთი არ იქნება, როგორც ეს ადრე იყო. ხო, მაგრამ ეხლა სწორედ ამ სირთულეებიდან გამომდინარე, ეხლა რაც ხდება, ხო, მთლიანად გეოპოლიტიკური ძალიან დიდი ძრავა არის ჩვენ რეგიონში და ჩვენ რეგიონი ისეთი აღარ იქნება არასდროს, როგორც იყო დაუშვათ 3 თვის წინ. და დიდი იმედი მაქვს, რომ უკეთესობისკენ იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესობისკენ იქნება, მაგრამ ახაც ჩვენ ასე ვთქვათ უნდა გამოვანათოთ. ადვილად დათანხმდით CEO-ს პოზიციას? ბევრი როგორ იყო, ხა, ირაკლი და მე ერთად მუშაობთ 15 წელია უკვე. ანუ საკმაოდ ისეთი ახლო ურთიერთობა გვაქვს ყველანაირ ჭრილში და ამიტომ და ამაზე ხო ახლა გუშინ წინ არ გადაწყვეტილა უკვე რამოდენიმე თვეამდე. რა შეიცვლება აი პირადად თქვენთვის? Ну, ჩემთვის შეიძლება ერთი, რომ ასე ვთქვათ 2020 წლიდან, როდესაც GHG-ის ბირჟიდან ასე ვთქვათ ჩამოხსნეს გადაწყვეტილება მივიღეთ, 2 წელია საჯარო კომპანიას აღარ ხელმძღვანელობდი და ეს ტვირთი ასე ვთქვათ მოხსნილი მქონდა და ეს ტვირთი უკან მიბრუნდება. მაგრამ თავი რაც არის ჩემთვის ერთადი მოტივატორი რაც იყო, არის ის, რომ უფრო ფართო არეალი იქნება, სადაც შეიძლება რომ ჩემი გამოცდილება გამოვიყენოთ თუნდაც ინვესტირების კუთხით სხვა სექტორები, რომელიც ძალიან მოგწონს, მაგალითად ერთ-ერთი მაგალითია განათლება და აი სწორედ ინვესტორთა დღეზე გამოაცხადეთ, რომ კიდე დაახლოებით $60 მილიონის ინვესტირებას გვგებმოთ საშუალო ზიგრითად, რასაც ვეძახით ხელმისაწვდომ ნი ბიუჯეტის კონე სკოლების გამეთარებაში და გონია რომ ამით ძალიან კარგ საქმეს გავაკეთებთ ჩვენთვისაც როგორც კომპანიისთვის და ქვეყნისთვისაც რაც მნიშვნელოვანია. ჩემთვის უკვე შეიცვალა რომ უფრო ფართო თემებზე შემიძლია თქვენთან საუბარი და არ შემომიფარგლებით მხოლოდ ჯანდაცვით, თუმცა ჯანდაცვაზეც კითხავთ ცოტა ხანში. დღეს რას წარმოადგენს საქართველოს კაპიტალი? რომ გითხრათ რომ ჩვენც დაგვიტოვოთ, ესე ვთქვათ, რომ გავზომოთ რეალურად რა იცვლება. საქართველოს კაპიტალი არის დღეს რეგიონში
realul economic și ertaderties compania romelis aris sertașorusă birjaze. Ertaderti compania aris ori banchi, te visite Sakartolos banchi, dar realul economic și aris martos Sakartolos capitale, romelis aris sertașorusă birjaze, regiune și martos Sakartolos. Sar compania romelis dresda a hoit 306 milioane de dolari sa bazro capitalizație, dar compania romelis investire basaketeps. Sectorepsi, fragmentul sectorepsi, romlis consolidația 6 level, romlis instituționalizația 6 level, da, și atunci și monetizația, da. Uart, zalem, beur sector și hom, artu geandat suara, geandat sua iti trațaris, uart, sațalul sector și farmacia și ia să-i tcuat ho, uart, canet leba și uart, tazgoiua și robot, s-a menționat tazgoiua și iara s-a menționat tazgoiua și uart, energeticii sector și s-a mod activat, ar mod gândi, uart, ruinis sector și uart, ludis sector și uzrau coneba și s-a mod set part oportunelier. Cauzomet, cauzomet, cu un pas ochis că bolis. Hariski. Ram cam muițuie sa cartolus capitalis, strategis, culile, banu, es ragați sari, strasați cu un gada hedaut hol, mezu gada periodul, tu, cu atât suc afșir de bani, maciori, sa iem șet culil gare, mosat, rat muitana, iem gada. Chenil, chen, pirueli, rata, chenil, hirebule, bebi, da, hedoar, o instituționalizație suc-cop, hel, se sari culile, vada, ce uculele e, magar. Strategia bune brivia, care mu dă un dinare, un dat sualu, da, ha, care mos, țulile barogurți, bolul sam să-l tace mohta, ce-mi scoa hana și da, ce-mi scoa regiune și da, s-o pliu și ca ruzi, am zis, tu ki de mă uestre, bitro, disme, am to bune brivia, bune brivia, tam am gamuicu iaro, gada o hedet, acaic, ჩვენს მიმართულებას. კი, სხვა შორის აი თვალში მომხვდა აქცენტი აი ESG-ზე და აი ამ სტანდარტებზე. Საიდან მოდის თქვა ამის აქცენტი? ხო, ESG-ზე, ESG-ზე ფორმალურად ჩვენ არასდროს ასე თქვა ხმამაღლა არ გვიყვირია, თორე ძალიან ესე თქვა ESG-ზე ფოკუსი ყოველთვის ქონდა სექტორებს, რა ჩვენ ინვესტირებას ვახდენთ, ძალიან დიდ ასე თქვა იმას ახდენს, გავლენას ახდენს, პოზიტიურ გავლენას გარემოზე, ხო? იქნება ეს utility სექტორი, იქნება ჯანდაც სექტორი, თუ რა იქნება, ხო? სოციალურ პასუხისგებლობაზე საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, აქცენტი გვაქვს ყოველთვის და ESG-ს ჯიმხარეზე, ასე ვთქვათ, რაც არის governance, ანუ კორპორატული მართვა, აქაც ყოველთვის უბრალოდ ეხლა უფრო მნიშვნელოვნად აქ ესე ვთქვათ, დავასტრუქტურირეთ, რას ვაკეთებთ ამ ხრივ და გამოვაქვეყნეთ უფრო აქტიურად. Და შეიძლება ეს იმაზეც მიუთითებდეს, რომ რეალურად ინვესტორებისთვის ეს სტანდარტები უფრო უკეთესად. Ბევრი არის, როგორ არის ახლა ბევრი ჩვენსაც რო უჩდე გეწოდებულ რო უჩოლებზე დავდივართ, უკვე ბევრი ინვესტორი არის, რომელიც უყურებს ამას. Ramsoma, zomaus, amasta, ramito, zalian, este cu popularul ihteba, am colapris gazomul, da, ce-i zgadat, uite, tro, acupro, este cu tot, surati, upete, sat, da, un ahot, ce-i ai ram მნიშვნელოვანი პროცესები არის, თქვა, თქვენს წინაშე, ახლა როგორც თქვა, ჰოლდინგის ხელმძღვანელის წინაშე. Იმიტომ რომ მაგალითად ერთი არის, თქვა, აი GGU-ს აქტივების გამიჯვნის პროცესი, ხო, აი რა ხდება ამ პროცესში? Კიდევ რა არის აი ესეთი ძირითადი პროცესები, რომლებსაც ერთი რო ჩემე ჯერ 1000-ზე არ გადავსულა. კი ბატონო, 2000-ზე. კი ბატონო, კი ბატონო. ისე ვაგზელებ სადაც მუშაობდი. Da, procesebi, მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, ორი მიმართულებაა, ერთი, რომ ჩვენი კომპანიების უფრო დიდი პორტფელის ახლა ინსტიტუციურს დასმი ვაქციოთ ყურადღებას, იქ მენეჯმენტის განვითარებას, კომპანიების გაფართოებას, სექტორებში უფრო მეტ ინვესტირებას, იმიტომ რომ საკმაოდ რესურსი გვაქვს ახლა ჩვენ მით უმეტეს GGU-ს რეალიზაციიდან გამომდინარე, რომ მეტ ინვესტ უფრო თამამი ვიყოთ ინვესტირებაში. Იმ სექტორებში რომლებიც გვაინტერესებს და მეორე თავისთავად კომპანიის უკეთეს უფრო მეტ მარკეტინგს ამ რთულ დროს რო უფრო მეტად დანახული ვიყოთ გარედან ჩვენ როგორც კომპანია. ნიკა, ინვესტორებმა როგორ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ზოგადად აი ეს ცვლილება? ძალიან ნორმალურად, იმიტომ რომ ინვესტორების იმ ბაზას, ვისაც ჩვენ მესაუბრობთ, უმეტესობა მათგანს მე ვიცნობ, იმიტომ რომ საჯარო კომპანიის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელთანამდებობაზე ვარ, ბოლო 10 წელზე მეტი არის ჯერ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი და მანამდე საქართველოს ბანკში და ასე მაგ ხალხთან შეხება უკვე ბევრი წელია მაქვს და მათთვის ასე ვთქვათ, არა ვარ უცხო.
ადამიანი და საკმაოდ ისე ნორმალურად. ხოდა ეს განახლებები, ანუ ეს პერიოდული განახლებები, თქვა რაღაც ახალი სისხლის გადასხმა არის მნიშვნელოვანი ამ გაურკვევლობაშიც, რომელშიც ვართ ყველანი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ირაკლი არსად არ მიდის, სამთო კურს საბჭოს თავმჯდომარედ რჩება და ჩვენ გავაგრძელებთ ერთად მუშაობას. Კი ბატონო, ახსენეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი სექტორი და მეც ცოტა რაც გვაინტერესებს თქო ამ სექტორებთან მიმართებით დაგისვამთ ამ კითხვით. პირველი არის გვინის სექტორი, რომელიც ახსენეთ. ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ პესიმისტური არის მოლოდინები კონკრეტულად ამ სექტორთან მიმართებით. რას ხედავთ რა, მთავარ გამოწვევებს ხედავთ და შესაძლებლობებსაც თუ აჩენს, თქო აი ეს ძალიან სერიოზული სირთულეები რაც გამოწვევა ამ სექტორის იყო და რჩება ნაკლები დივერსიფიცირება ხო ბუნებრივია და უკვე მე რამდენიჯერ ამ სექტორს ასე ვთქვათ ამის გამო მოუვიდა რაც მოუვიდა რა სერიოზულ პრობლემებს წინაშე დადგა ხო და 2006 წელს როდესაც რუსეთმა ემბარგო დაგვადო მაშინ საკმაოდ სწრაფად დაიწყო ამ სექტორმა დივერსიფიცირება მერე ისე და მაშინ პირველად აღმოაჩინეთ უკრაინის ბაზარი, ჩინეთის ბაზარი, პოლონეთი, სპირეთი, ჩინეთი, გერმანია, შეერთებული შტატები და ეხაც მგონია რომ სერიოზული გამოწვევაა მაგ სექტორისთვის, იმიტომ რომ თუ არ ვწდები ეს ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ნახევარი და კიდე მეტი მათი ექსპორტის, ჯამური ექსპორტის ამ სექტორის მიდიოდა ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელთან და ამიტომ მოუწევს ამ სექტორს რეალურად ადაპტირება და არ ბევრი მუშაობა ჭირდება, ეხლა ჩვენი კომპანია, ჩვენი გუნის კომპანია აქტიურად მუშაობს, ეხლა მანამდეც და ეხლა კიდე უფრო აქტიურად. ბაზრის დივერსიფიკაციაზე და ვნახოთ რა, რა გამოგვივა რა. პროდუქტი თვითონ არის და აქვს შესაძლებლობა, რომ იყოს უკეთესად პოზიციონირებული უფრო საინტერესო ბაზრებზე, რომელიც არის აპოლიტიკური ბაზრები და არ არის დამოკიდებული რომელიღაცა თლათ არ გაუწონასწორებელი ადამიანის გადაწყვეტილებებზე, ხო? და ამიტომ შეგვიძლია რომ უფრო აქტიურად მუშაობ, თუმცა ახლა გამოწვევა ამ სექტორს ექნება ისე როგორც ჩვენ კომპანიას. კი, ნამდვილად. ასევე ენერგეტიკა ახსენეთ, რა მიმართულებები გაინტერესებთ ზოგადად ენერგეტიკაში და ცოტა უფრო კონკრეტულადაც კითხავთ, მაგალითად მესტია ჭალის ჰესებთან დაკავშირებით, ანუ აქ რა ხდება, რა ვითარება და სიახლე რა შეგიძლიათ ამ ნაწილში ვითხრათ. ჩვენ სადაც ვართ, ვართ განახლებათ ენერგიაში, ახლა გვაქვს ერთადერთი ქარის სადგური და რამოდენიმე მე ჰიდროელექტროსადგური გვაქვს ასევე ეგრეთ წოდებული პაიპლაინი რამოდენიმე ადგილას მუშაობთ ნებართვების მისაღებად სახელმწიფოც მე ვფიქრობ ახლა აი ბოლო რამოდენიმე თვეა უფრო გააქტიურდა იმ ამ კუთხით რომ გადახედოს პოლიტიკას ენერგეტიკის კუთხით იმიტომ რომ რეალურად დეფიციტი იზრდება და კიდევ გაიზრდება და რაც უფრო იგივე არის ხო რაც უფრო მეტად შევქმნით ჩვენ თვითონ პროდუქტს, მეტნაკლებად ვიქნებით დამოკიდებული ჩვენს მეზობელზე და ამ ხრივ იმედია, რომ სწრაფად იქნება გადაწყვეტილებები. იმ მაგალითების გათვალისწინებით, ნუ ნამახვან ჰესია ყველაზე ახალი, ხო? ანუ ასევე ნენსკრა, სადაც არ ვიცით ამ წუთას რა ხდება. ასევე არათანმიმდევრული განცხადებები, თქვათ, ვინ უნდა აშენოს ეს დიდი ჰესები, თუმცა მკვეთრი განცხადება, რომ ჰესები უნდა აშენდეს. აი ეს ვითარება ჯამში რამდენად ის იმ თემას რომ დაუბრუნდეთ, რამდენად მიმზიდველი არის საინვესტიციო? ამიტომ არის პოლიტიკა უფრო განჭრეტადი უნდა გახდეს, მე ხშირად ვიჯახდი ჯანდაცვის სექტორში, ხო, ჭირდება ჩვენ უფრო მეტი ხედვა, რომ დავინახოთ ჯანდაცვის სამინისტროსთან, წინა მინისტრთან, სწორედ ეგ იყო ჩემი ძირთადი, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ამას პრეტენზია დავარქვათ, ხო, რომ გვინდა დავინახოთ, სად უნდა ვიყოთ 3-4 წელიწადში, რომ მაგის მიხედვით დავგეგმოთ ინვესტირება და ალბათ იგივე არის ამ სექტორშიც და მე იმედი მაქვს, რომ სწრაფად გამოიკვეთება. უძრავი ქონების ბაზარზე რა ხდება? ანუ რა პოზიციებია ჰოლდინგს აი ამ ჩვენ კომპანიაში? ამ ეტაპზე და M კვადრატი იცით, საკმაოდ ცნობადი ბრენდი არის, რომელიც საკმაოდ აქტიურად მუშაობს, ახლა რამოდენიმე მასშტაბური პროექტია, რომელიც მიმდინარეობს და ჯერჯერობით ამ პროექტებზე არის ფოკუსირება და ამ პროექტებზე
proiectele zgâldeva focusirea, pentru că sacmo didi proiectele არის მოცულობით და რამოდენიმე წელიწადი ალბათ ამით ვიქნებით დაკავებული და მე შევხედავთ. Კი ბატონო, მივედექით იმ სექტორს, რაზეც არაერთხელ გვისაუბრია. Ministris saati iqo amkurash dartsmunebuli va ro usminet. Shemoitana tu ara im gadmartebebma da anonsebulma nabijebma da ase shemdeg meti garkveuloba tkuentvis jandatsvis politikis mimartulebit diltats saubrobdit analitikashi am temaze da tkuentanats amkhas gavagrzel. Nu ragatsa doneze upro meti ase vtkot khedvas ragats doneze khedavt. Ekhla tumsa kvirdeba albat meti konkretika. Rasuapirep, rasguegmaut, sami ძირითად მიმართულებას გამოყოფთ, ეს არის ჰოსპიტალური მიმართულება, პირველ ჯანდაცვა და ფარმაცევტული. Ხო, სამივეზე იყო საკმაოდ დეტალური მიმოხილვა ministris mier. Მე ვისურვებდი, რომ როგორ არის ციცით, რომ რისი მჯერა, რა მჯერა იმისი, როდესაც მიწოდების ხარე თლიანად არის კერძო დღეს, ხო? Aket pares, ჰოსპიტალები არის ძირითადად კერძო, 80 რაღაც პროცენტი, პირველ ჯანდაცვა არის სრულად განკერძოებული. Farmaceutul business are suliat kerzo. Am gonia ro ძალიან უკვე დიდი შანსი არის რომ უკეთესი პარტნიორობით ჯანდაცვის კერძო სექტორ შორის ბევრი კარგი საქმე გაკეთდეს და ამის მაგალითი არის ეს თურქეთის кейსი რაც გვაქვს ხო? თურქეთის ბაზრის გაქვს. ძალიან მაგარი რამ მოხდა, ძალიან მაგარი რამ მოხდა, ეხა აი ყოველდღიურად ვიგებთ ჩვენი მომხმარებლების რამდენ დამხელა თან მოწყულადი ნაწილი რამხელა შეღავაც ნახულობს ამითი ხო ეს მოხდა ზუსტად კერძო სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის ძალიან აქტიური მოკლევადიანი თან სწრაფი და ეფექტური თანამშრომლობით ხო ეს ეხა უწყვეტ შეიძლება ეს მოდელი გადაითარგმნოს ჯერა რომ შეიძლება ჯერა ძალიან ჯერა ამისი რომ შეიძლება და შედეგიც მალე დადგება შესაბამისად ვიდრე დაუშვათ ჩვენ ცალკე ვიჯდეთ მაგრამ რეგულირებელი ცალკე იჯდეს და რაღაცას გეგმებს გეგმავდეთ რა და ამიტომ ეს кейსი რომელიც ძალიან ვფიქრობ რომ საკმაოდ წარმატებული кейსია აი მარტო ჩვენი კომპანიის მაგალითზე აი მარტ აპრილში 30000-მა ადამიანმა 30000-მა საქართველოს მოქალაქემ დაზოგა 10 მილიონი ლარი ხო ანუ ცოტა არ არის ხო ანუ რასაც ხო და და ჩემთვის კარგი მაგალითია იმიტომ რომ თქვა რაღაც კონტროლის გზით კი არ მოხდა ეს არამედ ლიბერალიზაციის და ბაზრის გახსნის და თანამშრომლობის კი და ჯანდაცვამისთვის ძალიან ისეთი სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილებები მიიღო მან თუნდაც წამის რეგისტრაციის კუთხე ძალიან პროაქტიული იყო ამ შემთხვევაში ჯანდაცვამისთვის აი მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის და ძალიან სწრაფად ვიმუშავეთ კოორდინირებულად ბიზნესმა და სახელმწიფომ და შედეგი არის და შედეგი კიდე უფრო ჯერ ბოლომდე არ არის ეს ყველაფერი ეხა უწყვეტი ჯაჭვი მოწოდების უკვე ნელ-ნელა იქმნება და მე მგონია რომ დაახლოებით 150-დან 200 მილიონ ლარამდე ჩვენი მოსახლეობა წელიწადში დაზოგავს მარტო ამ ერთი კოორდინირებული და ძალიან სწრაფი და კარგი გადაწყვეტილება ხო თუმცა მოდი ვთქვათ რომ ვთქვათ არა კოორდინირებული ქმედებები მაინც რჩება, ანუ ეს იყო მაგალითად იგივე COVID სასტუმროების გადაწყობასთან დაკავშირებით, რაზეც თქვა სექტორი ითხოვს რომ უბრალოდ დრო მოგეცათ და მეტი კომუნიკაცია გქონო და ამ თემებზე. ამას დააშენდა შემდგომ ეს მილიარდი ლარის თემა, რომელიც შემდგომ ministris saatis dros ministrma განმარტა და თქვა რომ მილიარდი კი არ გაფლანგულა, ეს კი არის კომისი, ესე თქვა შინაარსი, მისი განცხადების არამედ ის რომ ზოგიერთმა კლინიკამ თქვა ის დანა მატები ექიმებამდე და ექთნებამდე არ მიიტანა და ეს მთლიანად სექტორზე არ უნდა გავრცელებულიყო თუმცა აი ვთქვათ აი ეს ამ ტიპის კომუნიკაცია ზუსტად იქიდან გამომდინარე რაც თქვენ თქვით რომ უდიდესი ნაწილი არის კერძო რას უშვებან ნდობას აი ამ სექტორთან მიმართებით და აი ეს ინტერპრეტაციები ხო ვახტილი რო ვიყო ახლა ის განცხადება ახლა მე სულ რო არ მომხედრო და ასე ვთქვათ, ჩემს ყურს და იმას გულს ცუდად ზარები აწყდებოდა ჩვენ სამეცნიერო პერსონალის. ხო, იმიტომ რომ ეს ხალხი მართლა ამ ხალხს ყველანაირი პათეტიკის გარეშე ორი წელი უბრალოდ სახში არ მისულან ზოგიერთი და სახში არ დაუძინიათ რა და პირველ რიგში მე მგონია რომ ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნით ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ფარათა ეფარენ ძალიან დიდ გამოწვევას და 26 თანამშრომელი დავკარგეთ ჩვენ მათ და ეხა იმიტომ
პირველ რიგში მათ მადლობა ეკუთვნით. მეორე რაც თქვა, ტაბელი, როგორც ვიცით, მაინც აქტუალური თემა არის ამ შემოწმებების დროს. კი, სამწუხაროდ ეგ დარღვევები ჩვენთანაც, როგორც ვიცი, არის. თუმცა ჩვენთან შემოწმებები რამდენად ვიცი, ხა დიდი ნაწილი დამთავრდა და ნუ ის დანამატებთან დაკავშირებით არც ერთი შენიშვნა ფაქტიურად არ მიგვიღია, მაგრამ ეგ ტაბელზე რამდენად ვიცი არის. მაგრამ სამწუხაროდ იყო ეგ გამოწვევა, რომ იყო მომენტები, რომ საიდან ვაკომპლექტებდით, აღარ ვიცოდით ჩვენ თვითონაც და რაღაცა შეცდომებს ბუნებრივად დაუშვებდით. Და კარგია, რომ ამას განმარტება მოყვა, ამიტომ აღარ ვიცი რამდენად თქვენ გავაკეთე. კი ბატონო, კარგია, რომ განმარტება მოყვა და მე მგონია, რომ თუ ვიღაცა კიდე ხაზგასმით ვიძახი ამ დანამატებით არასწორად სარგებლობდა, მათ შესაბამის პასუხი უნდა მოეთხოვოთ. კი ბატონო, და ბოლოსკენ მინდა რომ შევაჯამოთ, ნუ ერთი ნაწილი ცოტა დრო რჩება, მაგრამ რეგიონულ ზრდაზეც მაინც მინდა ეს აქცენტი პირდაპირ გაქვთ ჩადებული, ძალიან წარმატებული მოდელი გაქვთ retail pharmacy, შეიძლება თუ არა ვთქვათ აი ამ მოდელის თუ ამ ფორმულის დუბლირება ვთქვათ სხვა ბაზრებზე და თუ არის კონკრეტული ბაზრები, რომლებსაც უკვე უყურებთ ამ მიმართულებით. ზუსტად ეგ იყო ჩვენი ის ასე ვთქვათ ასპირაციაც მან დრო, როდესაც დავინახეთ, რომ ჩვენი მოდელი ასე თუ ისე წარმატებულია და ძალიან საკმაოდ წარმატებულია, ხო? წავედ და გვერდზე ქვეყნებში ვნახეთ რა ხდება იქ და დავინახეთ, რომ არის ფანჯარა, სადაც ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი როლი ვითამაშოთ იმ ბაზრის განვითარებაშიც და კომერციულადაც ჩვენთვის საინტერესო იყოს და ამიტომ დავიწყეთ სომხეთით. უკვე რამოდენიმე წელია სომხეთში ძალიან ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, უყურებდით სომხეთს როგორც ბაზარს და ეხლა უკვე შარშან წლის ბოლოს, ასე ვთქვათ, დავამტკიცეთ დამატებით ინვესტიცია და ეხლა უფრო სწრაფად გავიზრდებით. ამბიცია გვაქვს, რომ დაახლოებით 10% ავიღოთ ბაზრის. არ გამოურიცხავთ, რომ ასევე შევხედოთ აზერბაიჯანს უფრო ესე პირველ ეტაპზე ფრენჩაიზინგული პროექტებით, აი მაგალითად ბოდი შოპი, ეს არის ფრენჩაიზი, რომელსაც ჩვენ რეგიონზე გვაქვს 10-წლიანი, ასე ვთქვათ, კონტრაქტი და დაუშვათ ბაქოში პირველ მაღაზიას უკვე მომავალ თვეს გავხსნით და მე შევხედოთ რა იქნება. ძალიან მაგარია. და ბოლოს მინდა შევაჯამოთ სტრატეგიებზე ვილაპარაკეთ, ვთქვათ, საქართველოს კაპიტალის მიმართულებით და ზოგადად ჯანდაცვის პოლიტიკის მიმართულებითაც. ერთი საინტერესო ფრაზა მომხდა კურსში ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის, მან თქვა ესეთი რაღაც, რომ შეიძლება ნაკლებად სწორი პოლიტიკით უფრო მეტ შედეგს მიაღწიო, ვიდრე იდეალური პოლიტიკით, თუ ეს იდეალური პოლიტიკა ყოველ წელს იცვლებაო და რა ვიცი, ეთანხმები. კი, პრინციპში ეთანხმები, იმიტომ რომ იდეალიზმის ხა იმაში რო ვიყო, ძებნაში რო ვიყოთ, შეიძლება ძალიან ბევრი დრო დავხარჯოთ და მნიშვნელოვანი მატარებლებმა ჩაიაროს. ამიტომ ჩვენ ამ ქვეყანამ სტრაფად უნდა იმოძრაოს. თუნდაც რაღაც ამ მოძრაობაში რაღაც შეცდომების დაშვების ხარჯზე. კი, ოღონდ უნდა ისწავლოს ამ შეცდომებზე, ხო? გაიაზროს ეს შეცდომა. ძალიან დიდი მადლობა, ნიკა. წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ გილოცავ. ნიკა გამკრელიძე იყო BMG TV-ის სტუმარი ანალიტიკაში. საღამოს ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.